რომელთაც ამ თემაზე გაჩუმება არჩიეს. ეს არის სახელმწიფო დანაშაული, ეს არის დანაშაული, რომლის უკან დგას მთელი სახელმწიფო აპარატი თავისი შესაძლებლობებით იმისთვის, რომ ეს დანაშაული იყოს მიჩქმალული, დაფარული, რაც ჩემი ხელისუფლებაში ყოფნის დროს ხდებოდა, ყველაფერზე ისეთივე პასუხისმგებელი ვარ, როგორც თუნდაც შინაგან საქმეთა მინისტრი, პრეზიდენტი ან ნებისმიერი სხვა ადამიანი, ვინც ხელისუფლებას წარმოადგენდა, მაგრამ აი ჩემი მოხსნა იყო გარკვეული შვება. ხმაურიანი სასამართლოს სხდომები ორ ინსტანციაში, ორი განაჩენი ერთმანეთის მსგავსი, ხმაურიანი აქციები, 4 დაკავებული და საზოგადოების პროტესტი, სად არიან დამკვეთები. ეს უკვე აღარ არის ერთი ოჯახის ტრაგედია. შემოგვიერთა. ჩვენ მოვითხოვთ საქმის ობიექტურ გამოძიებას. ჩვენ მოვითხოვთ შემსრულებლების და ორგანიზატორების დასჯას. გირგვლიანის მკვლელობა გახდა კანონის სრულყოფილებაში ეჭვის შეტანის საფუძველი. რამდენად სამართლიანად და დანაშაულის შესაბამისად უსჯიან სასჯელს აღიარებული დანაშაულისთვის. გირგვლიანის მკვლელობა არის პრეცედენტი, როცა საქმესთან დაკავშირებული მაღალჩინოსნები ისე გადადგნენ, რომ დანაშაულთან კავშირი არ უღიარებიათ. მართალია სხვა მიზეზით, მაგრამ თანამდებობა დატოვა სუფრის კიდევ ერთმა წევრმა გურამ დონაძემ. სანოძე ახალაიას გადადგომის ოფიციალური მოტივი კი გამოძიებისთვის ხელის შეშლის შესაძლებლობის გამორიცხვა, თუმცა პოლიციელების კეთილშობილური ჟესტი ლოგიკას მოკლებულია. თანამდებობაზე დარჩა მთავარი პოლიციელი, რომლის მეუღლეც შარდენის სუფრის ერთ-ერთი წევრია. სასამართლო გამოძიების დასრულების შემდეგ კი არაა გამორიცხული თანამდებობაზე კონსტიტუციური დეპარტამენტისა და გენერალური ინსპექციის ხელმძღვანელებიც აღადგინონ. მათ თანამდებობრივი უფლებამოსილება მხოლოდ შეჩერებული აქვთ. რევოლუციური ხელისუფლების ყველაზე დიდი კომპრომატი. გირგვლიანის საქმემ ერთ-ერთი უპირველესი ადგილი დაიკავა საერთაშორისო ორგანიზაციების ანგარიშებში, როგორც ნიმუშმა, ძალოვანი სტრუქტურების თავგასულობისა და სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის დაბალი ხარისხისა. ეს მძიმე ერთი წლის დასასრულია. შარდენბარი დახურულია. შარდენის ბაღში კი ახლობლები, მეგობრები, პოლიტიკოსები, უბრალო ადამიანები შეიკრიბნენ. მათთვის სანდრო გირგვლიანის საქმე ღირსების საქმეა. საქმე, რომელმაც რევოლუციის შემდეგ საზოგადოება ყველაზე მეტად აახელვა და საქმე, რომელიც საქართველოში უამრავი ადამიანისთვის იყო, თუნდაც ზოგჯერ გადაულახავი, მაგრამ მაინც ზნეობრივი ზღვარი. მკვლელობიდან 4 წლის შემდეგაც კი გაურკვეველია, რატომ არის საქართველო, რომელიც ამ მკვლელობას გადაყვა, ბალში ამ პირებთან, თუმცა საქართველოს გასასწორებელია ეს ვალი თუ ხელისუფლების ჯერჯერობით უცნობია. გირგვლიანის თემა, მე ვთვლი, მე როგორც ჟურნალისტი ყოველთვის ვერ იდები ხოლმე ჩემი პოზიციის დაფიქსირებას, მაგრამ ეს არის ის თემა, რომელზეც
ნამდვილად მაქვს ჩემი პოზიცია და ეს პოზიცია ერთ კითხვაში შემიძლია მოვაქციო, რა საჭირო იყო ამ ადამიანებისთვის თუნდაც შემსუბუქება სასჯელით. ეს მარტო მე არ გამიჩნდა ეს კითხვა. ძალიან ბევრ ადამიანს. ჩემი შენდამი პატივისცემის გამო, იმიტომ რომ გაფასებ როგორც ჟურნალისტი, როგორც ძალიან ისეთ გამბედავ ჟურნალისტს, მინდა გითხრა და პირველად ვიძახი ამას. არავისთვის არ მithქვი ახლა. ეს ადამიანები გარეული არიან ჟვანიას მკვლელობაში. ეს კვალი, ეს ადამიანები მელნიკოვის ჩათვლით არიან გარეული ჟვანიას მკვლელობაში. როგორ ამას დაადგენს გამოძიება, მაგრამ კვალი მიდის მათთან. იმიტომ არის ეს მცდელობა, ჯერ 6 თვე მოუკლეს, ეხლა კიდე 9 მოუკლეს და პრაქტიკულად მაგათ უფლება აქვს, რომ დღეს ხვალ გამოუშვან ისინი გარეთ. იმიტომ რომ ისინი გარეული არიან უამრავ ბოროტმოქმედებაში, რომელიც მერაბიშვილის ხელით არის ჩადენილი ამ ქვეყანაში და მინდა გითხრათ სრული პასუხისგებლობით, რომ ამ ადამიანებამდე მიდის კვალი ზურაბ ჟვანიას მკვლელობასთან დაკავშირებით. იმიტომ მიდის ისეთი დაცვა მაგათი. ძალიან სერიოზული განცხადება მოვისმინეთ ახლა პირდაპირ ეთერში, ბევრჯერ გაკეთებულა თქვა განცხადება ჟვანიას სიკვდილთან დაკავშირებით, მაგრამ აი ესეთი ძირითადი მანდარი მელნიკოვი და ის ადამიანები, ვინც დარჩნენ ასე ვთქვათ, ციხის გარეთ, მაგრამ ამ ადამიანებმაც იციან ინფორმაცია ამ უბედური. მელნიკოვი არის ძირითადი ჟვანიასთან მიმართ. ერთ-ერთი ძირითადი. მისამდე ყვალი მიდის, რაც ჩვენ დავადგინეთ აქამდე და იმ ბიჭებმაც მშვენივრად იციან იმ ღამეს რა მოხდა. ძალიან ხომ არ იტყვით რა მოხდა. არა, ვერაფერს მე არ გამომძიებელი ვარ, არ პროკურორი ვარ, ჩემო კარგო. მე შემიძლია ვარაუდების დონეზე ელაპარაკო და გარდა ამისა იმ ინფორმაციის დონეზე, რომელიც იქიდან ჟონავს. და ეხლა კი არ ჟონავს უკვე გადმოედინება. ინფორმაცია სააკაშვილის გარემოცვიდან და სულ რო არ ვიყოთ ჩვენ, არც ხაინდრავა, არც გაჩეჩილაძე, არც გრეჩიხა პატარა, არც გამყრი, არც ალასანია, სულ რო არავინ არ ვიყოთ და ქართული საზოგადოება არ იყოს, აი ეს მიაღვარი იმ ბოროტმოქმედების, რომელიც ჩადენილი აქვს და რომელიც მოედინება მისი გარემოცვიდან, აი ის წალეკავს მაგას და წალეკავს ძალიან მალე. 2008 წლის მერვე თვისერვა რისკში საქართველოს ყველაზე მეტად უჭირდა ბოლო 10 წლის განმავლობაში. მაესტროს წყაროს ინფორმაციით გირგულიანის მკვლელობისთვის გასამართლებული პირები, როგორც ჩანს ქვეყნის გადაჭარბებული სიყვარულის მოტივით იმ დროს თავისუფლებაზე იმყოფებოდნენ. კერძოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს გვერდზე გულუას სახელობის ყოფილი წესდანიშნულების რაზმის შენობაში. ეს ხდებოდა 13 აგვისტომდე. 5 დღის განმავლობაში ეს ადამიანები საერთოდ არ იმყოფებოდნენ დაწესებულების ტერიტორიაზე. ამას ადასტურებს ის, აი თვითონ მსჯავრდებულების ახლა მესმის მე მათი მდგომარეობა იქ ვინც არის. თავისთავად ამაზე ღიად ვერავინ ვერ ისაუბრებს, მაგრამ 11 რიცხვში თვითონ ბაჩო ახალია ბუცხრიგიძესთან ერთად ბრძანდებოდა მოადგილესთან ერთად შემოსული თითქოს და ყოფილი თანამშრომლებიდან აყალიბებდნენ სამხედრო ჯგუფს, რომელიც ეგრეთ წოდებულ პატრიოტებს და თითქმის პატრიოტების ნახევარს გაამზადებინეს ეგრეთ წოდებული რაღაც სიები და თითქოს და მონაწილეობა უნდა მიეღოთ სამშობლოსთვის სამშობლოს დასაცავად. სინამდვილეში შემდეგ გააბარეს ის 4 ადამიანი, რომელიც 25 დღის განმავლობაში საერთოდ არ იმყოფებოდნენ და შემდეგ რასთან დაკავშირებულად მოხდა მათი დაბრუნება, ეს კიდე ცალკე სასაუბრო თემაა, იმიტომ დაბრუნ არაპირებდნენ, იმიტომ ელოდნენ რომ უნდა ყოფილიყო დიდი შეწყალება, ეგრეთ წოდებული, რომელიც მოხდებოდა თითქმის